მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო და მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო დღეს შაბათია და ვიწყებთ გადაცემას ჩემს ავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანენა ნიკოლაიშვილი ვარ თქვენთან ერთად ვიქნები 40 წუთის მანძილზე ალბათ და გადაცემის სტუმარი ბრძანდება ქალბატონი ელზა ბადაშვილი სკოლის ლიდერთა ზოგადი განათლების სკოლის ლიდერთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი განათლების ექსპერტი დიდი ხანია ქალბატონი ელზა ჩვენთან აღარ ყოფილხარ სტუმრად, მაგრამ თქვენი ასე ვთქვათ მოწვევა განაპირობა იმან, რომ საქართველოს პარლამენტში განათლების მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტში ჩატარდა COVID-19-ით გამოწვეული პანდემიის გავლენა ზოგადი განათლების სისტემაზე საქართველოში ასეთი თემით ტარდება საკითხის თემატური მოკვლევის ფარგლებში ზეპირი მოსმენა გაიმართა. თემატური მოკვლევის მიზანია პანდემიის პირობებში მოსავლისათვის ხარისხიან ზოგად განათლებაზე თანაბარი ხელმისაწვდომობის შესწავლა და ზოგადი განათლების მიმართულებით პანდემიით წარმოქმნილი გამოწვევების განსაზღვრა. შეხვედრას განათლების სპეციალისტები ესწრებოდნენ, განათლების ექსპერტები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები და რა თქმა უნდა სხდომა ასევე იყვნენ პარლამენტის წევრები და სხდომაზე მთავარი მოხსენება გააკეთა თვითონ კომიტეტის თავმჯდომარე ბატონმა შალვა პაპუაშვილმა შექმნილია სამუშაო ჯგუფი და ასევე სხდომაზე მოწვეულმა ორგანიზაციებმა ონლაინ სწავლების პირობებში სკოლების წინაშე არსებულ პრობლემებზე და გამოწვევებზე ისაუბრეს და არა მარტო ისაუბრეს, იყო იქ ასევე რამდენიმე ყურადსაღები მოხსენება. ერთ-ერთი მოხსენებელი ბრძანდებოდა დღევანდელი ჩვენი სტუმარი ქალბატონი ელზა და ახლა ვკითხავთ მას ძალიან საინტერესო კვლევა აქვს ჩატარებული და საინტერესო მოხსენება და აი ეს სამუშაო ჯგუფმა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მათი მოსაზრებები, თავიანთი წინადადებები და რეკომენდაციები გადასცა ამ კომიტეტს ხოლო კომიტეტი თავის მხრივ, როდესაც მთლიანად, ძირფესვიანად დაასრულებს ამ ასე ვთქვათ მოკვლევას და შესწავლას ამ საკითხის, შემდეგ შექმნის დოკუმენტს და რეკომენდაციების სახით გადასცემს მთავრობას, მაგრამ რეკომენდაციების სახით რატო? პარლამენტი არის ზემდგომი მთავრობის. რეკომენდაცია კი არა, რასაც შეიმუშავებს პარლამენტი ბატონო შალვა. ეს უნდა იყოს სავალდებულო შესასრულებლად მთავრობის, იმიტომ რომ ჩვენ მთავრობას უყურეთ კონკრეტულად განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და არაფერი ძირითად საკითხთან მიმართებაში, ყველაზე ძირითადი საკითხი, რაღაცეები გაკეთდა კი ბატონო, მაგრამ ძირითადი საკითხი არის ის, რომ სასწავლო პროცესი, აი ეს დისტანციური სწავლება უნდა იყოს ტექნიკურად აღჭურვილი და ეს სასწავლო პროცესი ასევე უნდა იყოს მოსწავლე და მასწავლებელია მონაწილე, ხო? და ეს მოსწავლე და მასწავლებელი უნდა იყოს სათანადოდ მომზადებული. არც ერთი მიმართულებით, არც მოსწავლეების მიმართულებით და არც მასწავლებლების მიმართულებით, არც ერთი ნაბიჯი არ გადადგა სამინისტრო, მაგრამ მარტო სამინისტრო რას გადადგავდა ნაბიჯს, ამას სჭირდება სოლიდური თანხები და ჩვენი მთავრობა ცოტა და ხელისუფლება ცოტა გონს უნდა მოეგოს, რაღაც სხვა ხარჯები უნდა შეამციროს, აუცილებელი ხარჯებით სხვა უწყებებშიც და ეს ფული ყველაფერი უნდა გადმოხორცნონ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ბიუჯეტში, იმისათვის რომ ეს ტექნიკურად გაიმართოს ეს დისტანციური სწავლება. თუმცა მე ისევ როგორც ქალბატონი ელზა და ისევ როგორც ჩემი წინა სტუმარი ბატონი ზურაბ ცუცქირიძე აკადემიკოსი, ყველანი წინააღმდეგი ვართ გახანგრძლივებული ვადით დისტანციური სწავლების. წლების განმავლობაში და წლობით არ უნდა მიდიოდეს დისტანციური სწავლება მით უმეტეს ბავშვებთან. ეს შეიძლება იყოს გამოყენებული დოქტორანტებთან, ისიც რაღაც გარკვეული დოზით, ეს შეიძლება იყოს გამოყენებული მაგისტრანტებთან, რაღაც გარკვეული დოზით და ბაკალავრებთან ძალიან შემცირებული მიმართულებით, იმიტომ რომ იქ პირველად ეუფლებიან თავიანთი სპეციალობის, ასე ვთქვათ, ან ბანს.
ესე იგი, მაგრამ იცით ელზარ გამიკვირდა მეთქი რატო სწავლობენ ამ საკითხს არაფერს არ აკეთებს პარლამენტის ამ მოწვევის პარლამენტის შესაბამისი ჩვენი კომიტეტი თითქოს განათლება და მეცნიერება საქართველოში არ არსებობდეს. ბატონი პაპუაშვილი გამოდის სულ აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს. ნუ მას თანამდებობა უჭირავს ასეთი პარტიაში და საზოგადოებრივი სპიკერია, მაგრამ ბატონო შალვა თქვენ ბრძანდებით პირველ რიგში განათლების კომიტეტის თავმჯდომარე. ასევე მისი მოადგილეც აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს, იყო კახი კალაძის შტაბის თავმჯდომარე და ჩვენ ასეთი განათლების კომიტეტის თავმჯდომარე და მოადგილეები არასდროს არ ყოლია, რომ ასე წმინდა პოლიტიკური საკითხებით იყვნენ დაკავებული. იყვნენ სულ პირიქით განათლების და მეცნიერების საკითხებით დაკავებულები. და ხო ისაოცრება, თემატური მოკვლევა ხორციელდება USAID-ის და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების დაკვეთით, ინიციატივით და მათი თანადგომით. ესე იგი, დაუვალებიათ საერთაშორისო ორგანიზაციებს, თორე ისე არ გააკეთებდნენ და მოდი ახლა ვუკარნახოთ და ჩვენ ვთხოვოთ, რომ პაპუაშვილმა და მისმა კომიტეტმა დაიწყოს მოკვლევა მასწავლებლის სქემასთან დაკავშირებით და რა ხდება, რომ უშვებენ ამ ბრჭყალებში ვიტყვი, ვითომ ჩაჭრულ მასწავლებლებს, იბათ-მაგივრად ვინ შემოყავთ, სად არიან გადამზადებული და როგორ არიან გადამზადებული და უნივერსიტეტებს რა პასუხისმგებლობა აქვთ ამასთან დაკავშირებით და მასწავლებლის სახლებს რა პასუხისმგებლობა აქვს და საერთოდ ყველას მოდით ამაზე ვიმსჯელოთ იმ პარლამენტში. და მე პარლამენტის მე მაგ ჩემი შენიშვნა რომ პარლამენტის კომიტეტმა თვითონ კი არ შეისწავლა ეს პროცესები, არამედ სხვა მიუთითა. მსოფლიოს აინტერესებს საერთოდ ყველა ქვეყანაში. საქართველოში დაირღვა და ირღვევა მოსწავლისათვის ხარისხიანი განათლების მიღების უფლება, როგორც სკოლაში, ასევე უნივერსიტეტებში და აგრეთვე პროფებში. აგრეთვე დაირღვა თანაბარი ხელმისაწვდომობის პრინციპი, რაც საერთაშორისო სამართლით და კონსტიტუციით ევალება ჩვენს მთავრობას და სახელმწიფოს. ზოგადი განათლების მიმართულებით პანდემიით წარმოქმნილი გამოწვევების განსაზღვრა დღემდე არ მომხდარა სახელმწიფოს მიერ. სკოლებისა და უნივერსიტეტების წინაშე დასმული მთელი რიგი პრობლემები და გამოწვევებია და ამ პრობლემების და გამოწვევების გადაწყვეტაში რექტორებს და სკოლის დირექტორებს არ უდგას მხარში მთავრობა. მხარში დგომა რას ნიშნავს? რომ იყოს შესაბამისი ფინანსები, რომ იყოს შესაბამისი პროგრამები. აი ქალბატონო ელზა, თქვენ ძალიან საინტერესო ფაქტობრივად მათემატიკოსი ბრძანდები და მათემატიკური მოხსენება გქონდათ. და აი რა ხდება ქალბატონო ელზა, რა გავლენა იქონია COVID პანდემიამ განათლებაზე? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ეს ამ კითხვაზე პასუხი ჯერ არ აქვს იკვლევენ. რა გავლენა მოახდინა? როგორც თუმცა თქვენ საკმაოდ შეგვიძლია შევაფასოთ ისეთი ძალიან საინტერესო ციფრები. რამდენიმე მიმართულება გავშალებ, მან რა თქმა უნდა უფრო მეტი პრობლემებია და უფრო მეტი დაწერა შეიძლებოდა, მაგრამ ერთი მოხსენების ფარგლებში მხოლოდ რამდენიმე პრობლემა შევეხე. პირველი პრობლემა ეს არის მაგალითისთვის ვიტყვი უწყვეტობა. ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ, რომ დარღვეულია მოსწავლეთა კონსტიტუციური უფლება, სწავლის ხარისხიანი სწავლის ხელმისაწვდომობა და უწყვეტობა. და თანაბარი პირობები. აი ამიტომ პირველი რაც იყო აუცილებელი შევისწავლეთ საკითხი უწყვეტობის. მოახერხა თუ არა სახელმწიფომ 2020 წლის მარტში უწყვეტად აი ამ პანდემიის პირობებში უწყვეტად გაეგრძელებია სწავლა. ერთთვიანი პაუზა აიღო, რაც ნამდვილად საჭირო იყო ალბათ იმ დროს, ალბათ კი არა, ნამდვილად საჭირო იყო თავიდან, იმიტომ რომ არ მთელმა მსოფლიომ არ იცოდა რასთან ჰქონდა საქმე, იყო პანიკა და ნამდვილად მისაღები იყო, რომ აიღეს პაუზა და ამ პაუზის დროს შექმნეს უწყვეტობისთვის Teams-ის პლატფორმა. ანუ ეს კარგია, რომ უცებ მოიფიქრეს და შესთავაზეს, შექმნეს პლატფორმა და მაგრამ ამ პლატფორმას არ მიუყვეს ტრენინგები უცებ. ანუ პედაგოგებს მისცეს მექანიზმი, მოსწავლეებს მისცეს მექანიზმი დაუდეს და როგორ გამოიყენოს. მაგრამ 50 და 70% მოსწავლეების იმ Teams-ის პლატფორმაზე არ ერთვებოდა. ვერ ერთვებოდა, ისე დამთავრდა ის სასწავლო წელი, 19-20 სასწავლო წელი, რომ 50% მოსწავლეების Teams-ის პროგრამაში არ ჩართულან.
და გარკვეული პერიოდი დაჭირდა იმას, სანამ მასწავლებლები გაერკვეოდნენ საერთოდ ამ პლატფორმაში და კიდევ იქ ძალიან ბევრი მარტო ეს არ არის რომ გავხსნა და ჩავატარო გაკვეთილი ბავშვები ნახო ძალიან ბევრი აქტივობებია და მექანიზმები რომლის გამოყენება შეიძლება აქტიური სწავლებისთვის და ვერ იყენებენ აი ამ იმიტომ რომ არ იციან ამ პროგრამის შესაძლებლობები პედაგოგებმა. ეხლა მოდი ვთქვათ პედაგოგების პრობლემას მაგრამ ეხლა ჩვენ სისტემის გარე ძალიან ბევრი მშობელი თუ საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენელი გვისმენს. ეს აქ არაფერ შუაში არ არის მასწავლებლები. ანუ ხაზგასმით თქვათ რომ ტრენინგები უნდა ყოფილიყო და ეს პროგრამა უნდა შეესწავლათ მასწავლებლებისათვის. პროგრამა რომ შემოიტანა, მისი გამოყენებაც უნდა ასწავლოთ. და ამ გამოყენების სწავლებას როგორ ისწავლეს დღესაც როგორ იციან, არ ვიცით ჯერ აი და როგორ იყენებენ პედაგოგები ამ პლატფორმას, ამას რო ჭირდება. შემდეგ ეხლა მეორე საკითხი, მოდი ამ მასწავლებლებს მივუდგეთ. მანვე არის ნაიკის კვლევა, სადაც გამოიკვლიეს მასწავლებელთა 29% იყო თვალწინები, არ აქვს მობილური ტელეფონიც კი. ანუ რომ გაუშვეს ეს მასწავლებლები სახლში. ჩვენ რამდენჯერ ვთქვით, კვლევა, ხო, როცა გახსოვთ რომ ვთქვით. კი, რა თქმა უნდა, რამდენჯერ ვისაუბრეთ, მაგრამ მაშინ აი ეს დადებული კვლევები არც გქონდა. ეს შარშან მიღებული კვლევებია და მასწავლებლებს არ აქვს მობილურიც კი გაუშვი სახლში პლატფორმაში. არც ლეპტოპი არ აქვს. არც ინტერნეტი არ აქვს. არც ინტერნეტი არ აქვს. არც ინტერნეტი აქვს. ეხლა არც კომპიუტერია. კომპიუტერი შეიძლება გქონდეს სტაციონალური კომპიუტერი და ლეპტოპი, მასწავლებლთა არ ვიცი რამდენ პროცენტ შეიძლება გქონდეს, 50%-ს თუ აქვს, ძალიან კარგი მიღწევა იქნება, ძალიან მეჭვება. პროფესორებსაც იგივე სიტუაცია აქვს. მობილურები აქვს ძირითადად და ვიცით ჩვენ რა ხარისხის მობილურები აქვს და რა შესაძლებლობის მათი შემოსავლიდან გამომდინარე, რომლითაც უკვე აი ამ აპლიკაციის, თემის აპლიკაციით ატარებენ გაკვეთილებს. ესე იგი, თუ მასწავლებლთა 30% ვთქვათ, არ აქვს მობილურიც კი, ესე იგი, გამოვიდა რომ ჩავარდნილია ეს პროცესი. ეს ერთი. ეხლა მოსწავლეებზე გადავიდეთ. გამოიკვლეს მოსწავლეები. კი. მოსწავლეთა 31%-ს არ აქვს ნაიკის კვლევა. არ აქვს კომპიუტერში ბუდიშით 21%-ს ესე გამოვიდა. არ აქვს ინტერნეტში ჩართული კომპიუტერები. ანუ 21% წარმოიდგინეთ მოსწავლეთა მეხუთედი. მე ზუსტად მაქვს გამოწერილი თქვენი მოხსენებიდან კომპიუტერული მოწყობილებები არ ქონდა 71791 მოსწავლეს. ანუ 14%. და როდესაც ემისის კვლევა და როცა დაიწყო ეს ავადსახსენებელი პანდემია 528426 მოსწავლიდან ინტერნეტზე წვდომა არ ქონდა 63272 მოსწავლეს, ანუ 12%. ესეც არ არის ნამდვილი. ნაიკის კვლევა მე რა უფრო კონკრეტული. და 20% ვერ ერთვებოდა ინტერნეტში. წარმოიდგინეთ ეხლა და მასწავლებლებს არ ქონდათ წვდომა დისტანციურ სწავლებაზე, საჭირო რესურსებზე. ამ საჭირო რესურსებს ჩხილები რომ გავხსნათ კომპიუტერები, რასაც ქალბატონი ელზადა მე ვამბობდით ეხლა, ის ტელეფონები, კომპიუტერები, ლეპტოპები, ინტერნეტი, პაკეტები თუ ყველაფერი რა, არაფერი არ ქონდათ სახლში. და სკოლებში რა ხდებოდა? სკოლის ვერ მისცემდა დირექტორი ამ ტექნიკურ საშუალებებს, არც სკოლაში უშვებდნენ ხალხს, ну არ ვიცი მოკლედ. ანუ ეს საკითხი დავაყენე ერთი ქაოსი. მოხსენებაში არ მიწერია, მაგრამ ზეპირი მოსმენის დროს ზუსტად ეს საკითხი დავაყენე, რომ კომპიუტერები არის სკოლებში და არა მცირე რაოდენობით და შესაძლებელია ამ დროს ან მასწავლებლებს, ან მოსწავლეებს, ვისაც უფრო მეტი საჭიროება აქვს, გადასცენ დროებით მოხმარებაში, ვიდრე იყოს ჩაკეტილი. აი ინტერნეტში, აი რასაც ამბობდით, ინტერნეტში ჩართული მობილური ტელეფონი ჰქონდა 76.9%. აი მასწავლებლებს. მასწავლებლებს. ეს არის ნაიკის კვლევა. ანუ 23%-ს არ ქონდა. 23% აი რას წერს ნაიკი, მობილური ტელეფონს იყენებდნენ და ისიც მასწავლებლების 23%-ს არ ქონდა. არ ქონდა. ამიტომ მობილური ტელეფონით კი არ უნდა ჩაატარო, უნდა ჩაატარო ტექნიკური საშუალებებით გამართულად. ეკრანი გააზიარო, ეკრანზე გქონდეს შენი ატვირთული რესურსი. მობილურზე ახლა როგორ მე ვერ ჩავატარებ მაგალითად მობილურით დისტანციურ გაკვეთილს. არ შეიძლება დაველაპარაკო, მოვიკითხო, რაღაც აუხსნა პირდაპირ. ელზა, მოდი გავიხსენოთ ასევე ის, რომ ჩვენ არაერთ გადაცემაში ვთქვით, რომ ინტერნეტ პაკეტები არის ძალიან ძვირი სიამოვნება.
ახლაც გიწერია თქვენ ეს მოხსენებაში და ხომ შეიძლებოდა სხვათა შორის რამდენჯერ ვთქვით, ცალკე მე ვამბობდი, ცალკე თქვენ და ყველა ვამბობდით და მე რა გააკეთეს, იცით, თითქოს გაიგესო ეს ჩვენი თხოვნა თუ ხან ძალიან მკაცრად და მუშტიც დავარტყით აქ და რაღაცა და მე ერთი პერიოდი გამოუშვეს რა სოციალური პროგრამა გასულ წელს იყო ცოტა ხნით უყიდეს ცოტა ხნით ინტერნეტ პაკეტები ხო რაღაც 10 ლარი იაფი შეთავაზება 10 ლარი თუ რაღაცა რა ხდება მე მიატოვეს ეს მე მგონი აღარ არის ახლა აი წელს აღარ მომიკრავს რაღაც თვალი აი ეს რეკლამა აღარ შემოსულა შარშან კიდე ვისარგებლო და აი ხო შეიძლებოდა ეს საკითხი მაინც გადაწყვეტილიყო კი, რატოია შეიძლება სახელმწიფო შეესყიდა და უფასოდ მიეცა რაღაც პაკეტები მასწავლებლებისთვის. იმ რეგიონებში, მე არ ვძახი თბილისში, ვთქვათ, იმ რეგიონებში, სადაც ინტერნეტი საერთოდ არ არის და საერთოდ ჭირს, აი იმ რეგიონის მასწავლებლებისთვის და მოსწავლეებისთვის. ესე იგი, ახლა მივადეკით, უწყვეტობაზე ვისაუბრეთ. კარგით, ახლა მე მინდა გკითხოთ. აი სკოლების დაკეტვა გაღებამ გამაგიჟა ფინანსური კლასების ჩაკეტვა გაღებამ და ისა აი ეხლა ერთი წამით ჩამოგარწმევთ სიტყვას ქალბატონო ელზა ესე იგი ჩემამდე მოდის ინფორმაცია მე მივმართავ ეხლა ისა რა ქვია ბატონ გამყრელიძე კოვიდ ფაშისტო რატომ მეძახისო და ნუ ვიცნობ იმდენი წელია ასე ვთქვათ ერთად ვიმუშავეთ კოორდინაციაში ხან მინისტრის პირველი მოადგილე იყო ხან მინისტრი იყო და თქვენ იცით მე ხა მუშაობდი საკრებულოში არჩევით თანამდებობაზე და ჯანდაცვა შემოდიოდა და ყოველდღიური კოორდინაცია მქონდა ჯანდაცვის სამინისტროდან იმიტომ რომ ჯანდაცვის საქალაქო სამსახური ვკურირებდი მე ხო და მისაყვედურა ესე იგი ჩემი ახლობელ და მეგობრად თული ბატონ სტუმარი იყო ზურაბ ცუცკირიძე და აი ესე და გამყრელიძე გამოდიოდა რომ რას ქვიაო ესეო ამბობთო ასეთი გართულებული სიტუაციაო და მოკლედ ნუ გვეძახითო რა ქვეტექსტი იყო ამ კოვიდ ფაშისტებზე რაღაცა ბატონო გამყრელიძე თქვენ აკონტროლებთ რა ხდება სკოლებში კონკრეტულად თქვენი სპეციალობით ან უნივერსიტეტები რომ არის ნაწილობრივ რომ სადაც ლაბორატორიული სამუშაოები ტარდება სტუდენტები და ან პროფესორ-მასწავლებლები რომ ავადდებიან კოვიდით მოცემულ სიტუაციაში აი ყოველდღიურად თქვენ მათ კავშირებს აკვირდებით რაც თქვენ გევალებათ არა არ აკვირდებით მე ვიცი ეს და სკოლებში რა ხდება ესე იგი კლასში იყო ბავშვი დაინფიცირდა ხო? არა კლასიდან, არამედ ოჯახიდან მოიტანა. და ეს ხდება ყველა სკოლაში, ელზა. ესე იგი, იქ 2 თუ 3 დღე დადიოდა ეს ბავშვი, არ ქონდა არანაირი სიმპტომები ჯერ. და დაამრიგეს კლასი, გადაიყვანეს მოგვიანებით. ანუ დახურეს ის კლასი, დროებით. დამრიგებელი გადაიყვანეს ასე ვთქვათ იზოლაციაში და იმ კლასში შემავალი მასწავლებლები რომლებიც ეხებოდნენ რვეული ხო მიდიხარ ბავშვთან გაკ ურთიერთობა ხო როგორ შეიძლება გაკვეთილი ჩაატარო პირდაპირ სწავლების კონტაქტით დაფასთან გამოყავს ელაპარაკები საშინაო დავალებას უმოწმობ რეულს კიდევ წინ რაღაცა ესე იგი ის მასწავლებლები არ გადაიყვან ხალხნო მე არ ვიცი თქვენ იცით ერკვევით ერთი მაგათი მაშინ მთელი სკოლა უნდა დაიხუროს ანუ წარმოიდგინეთ ახლა მე ვეთახმები და უნივერსიტეტებში და იმაში რატო არ აკონტროლებს გამყრელიძის ის არა თქვენ ახლა მაგაზე როგორ გიპასუხებთ მაგრამ არა ისე დავსვათ რა კითხვა რატო არ აკონტროლებს მათ კავშირებს რატო არ აკონტროლებს რაც ევალება იმას არ აკეთებთ თქვენ და გამოდიხართ და გვეუბნებით აი აგიკრძალავთ აქ აგიკრძალავთ სუთქვას აგიკრძალავთ ცხოვრებას და აკეთე მე თუ გამოვალ და ჩემისთან ადამიანი და იტყვის რომ ფაშისტი ხარო არ უნდა გეწყინოთ ნამდვილად მოდი აი ახლა დაკეტვა გაღებაზე მართლა ჩვენ ახლა განათლების ექსპერტები ვართ ქალბატონო ელზა და აი მართლა სკოლა მაგრამ ეს დაღება და დაკეტვაც ეხება გამყრელიძეს მათ რეკომენდაციებს რა თქმა უნდა მაგრამ გამოვიდნენ და თქვენს რომ ჩვენო უმცირესობა ვართო საბჭოშიო და თავიანთი სიტყვებია პირ და ჩვენო რეკომენდაციებს ვაძლევთ მაგრამ გადაწყვეტილებებს ვერ ვიღებო ეს გამყრელიძეს განცხადება და რა ერთ ბავშვიანი და 5 ბავშვიანი და 1000 ბავშვიანი სკოლა და 2000-იანი და ერთად უნდა გახსნას და დაკეტოს
აი თქვენ რა სიტყვით ძალიან კარგად გქონდათ მოხსენებაში. 2020 წლის ბოლოს უკვე დაიწყო ხო მარტი და უკვე შევხედეთ როგორ დასრულდა სიტუაცია. უკვე მაშინ ზაფხულშივე ვსაუბრობდით ზაფხულის განმავლობაში, რომ აუცილებელი იყო კრიტერიუმების შემუშავება, სკოლების გახსნა დახურვის. კონკრეტულ კრიტერიუმებზე ვსაუბრობ. აი ზუსტად რაც ახსენეთ. მოსწავლეთა რაოდენობა სკოლაში არის ერთ-ერთი კრიტერიუმი. ჩვენთან საქართველოში კი ვიძახით რომ 2095 სკოლა და ეს არა მეგობრებო 850 სკოლამდე თუ მეტი 893 სკოლა ეს წინანდელი მონაცემებით 893 სკოლა არის ერთი ბავშვიდან 100 ბავშვამდე 899 აი მოდით ციფრები 1-დან 5 მოსწავლე ყავს 9 სკოლას 6-დან 10 მოსწავლე ყავს 26 სკოლას საქართველოს მასშტაბით 11-დან 15 მოსწავლე ყავს 38 სკოლას 16-დან 20 მოსწავლე ყავს 38 სკოლას 1-დან 100 მოსწავლე ყავს 893 სკოლას 100-დან 300 მოსწავლე ყავს 899 სკოლას 21-დან 25 მოსწავლე ყავს 471 სკოლას 26-დან 30 მოსწავლე ყავს 45 სკოლას 31-დან 35 მოსწავლე ყავს 52 სკოლას 18-დან 40 მოსწავლე ყავს 54 სკოლას 51-დან 50 მოსწავლე ყავს 105 სკოლას და 51-დან 100 მოსწავლე ყავს 475 სკოლას ანუ აი ერთი და მასამდე რო შევგრებოთ ხო ერთ ეტაპზე დაახერხეთ. აბარა 5 ბავშვიანი, 20 ბავშვიანი, 35 ბავშვიანი სკოლის დაკეტვა. რეგიონებში, სოფლებში, თუ გინდა 50-იანს, თუ გინდა 100-იანის. გააჩნია ხო ინდივიდუალურად უნდა შევისწავლოთ იმას ბავშვიან სკოლასაც, როგორი შენობა აქვს, როგორი შესაძლებლობები აქვს და ჩაკეტო ერთად და ეს კრიტერიუმი არ გამოყო ცალკე არ შეიძლება. ასევე არ შეიძლება დადებითობის პროცენტის გამოყვანა დაიწყეს, ხო, რეგიონების მიხედვით და სოფლების მიხედვითაც აქვს. აი ამ პროცენტის გამოყენება და ნახო რომ თუ არ არის იმ რეგიონში მწვანეა რეგიონი, როგორც მაშინ გააკეთეს, ახლა კახეთი მწვანე იყო და მაინც რო დაკეტეს, ხო? თავდაპირველადაც და მერედაც. მაგრამ აი ძალიან სამწუხაროა, ვითომ მივაწვდით ხმა ამაზე ადრე პარლამენტშიც იყო საუბარი, რომ აუცილებელია ესეთი კრიტერიუმები იყოს და პასუხისმგებლობა და კონკრეტულად გაიწელოს შიგა რეგულაციები, ანუ დირექტორმა რა გააკეთოს და როგორ იმოქმედოს, აი ამ შემთხვევაში მაგალითად ერთი ბავშვი მოიტანა კოვიდი კლასში, იქ მასწავლებელი გაგიხდავათ და რაღაცა, აი ეს შიდა კონკრეტული რეგულაციები უნდა გქონდეს, სკოლამ უნდა მართოს თვითონ აი ეს სიტუაცია, მაგრამ ეს ერთიანად დაკეტვა და გახსნა ამ სკოლების რომ არ შეიძლება და სოფლიოში არც არსად ხდებოდა შეიძლება თავიდან ყველა ჩავიკეტეთ რა თქმა უნდა ამის შემდეგ სამწუხაროდ წინა სასწავლო წლის პერიოდში ზუსტად ესე მოიქცნენ და ამ სასწავლო წლის დასაწყისშიც აი 4 ოქტომბრამდე რატომ ჩაკეტეს სკოლები 15 სექტემბრის რატომ არ დაიწყო სასწავლო პროცესი აი ვერავინ ვერ პასუხს ვერ სცემს ამაზე ეს იმ დროს როდესაც დღეს ასეთ სიტუაციაში ვუშაობთ და 4 ოქტომბრამდე 15 სექტემბერს არ გაქვს 2020 წელს რო უნდა დაწყებულიყო გახსოვთ 15 სექტემბერს რა ამბავი იყო მე გადაცემად ჩავატარე დირექტორები უნდა დაწყებულიყო 20-21 და არ დაიწყეს წინა დღეს არ გამოაცხადეს რომ წინა ანუ ერთი დღით ადრე გამოაცხადეს ერთი დღით ადრე გამოაცხადეს რომ არა ვერ დავიწყოთ აი რა ახსნა აქ ამას პარლამენტში იცით რატომ პარლამენტსაც არ აქვს ახსნა ზუსტად აი ამ საკითხებზე ვსაუბრობთ და ამ პარლამენტ შენ იმიტომ ვსაუბრობთ რომ მიიტანონ მთავრობამდე ეს გადაწყვეტილება არის ის თავისუფლად არ უნდა კითხოს პარლამენტმა რატო კეტავთ ან არ უნდა შეუთანხმდნენ პარლამენტს იმიტომ რომ კითხოთ ახლა ხო რომ კითხოთ ახლა აი რატომ დაკეტეთ სკოლები ახლა 21 წლის 15 სექტემბრიდან 4 ოქტომბრამდე აი მაინტერესებს რა პასუხია ზოგადად რა პასუხია? აი ამიტომ ეს აუცილებელი გადასაწყვეტი არა გვაქვს პასუხი, ხო? და უნდა მოსთხოვოთ, უნდა ვკითხოთ ერთი ბატონმა შალვამ პაპოვაშვილზეა კომიტეტის თავმჯდომარეზე საუბარი, რომ წერილობით უნდა მოითხოვოს ანგარიში და მოიყვანოს ისინი და დაასაბუთონ. გამხრელიძე კიდევ აი მართლა კოვიდ ხო მივიდა კოვიდ ფაშისტი გამხრელიძე. მივიდა იცით რა? სწავლა რო იწყებოდა რექტორთა საბჭო. მოიწვია მინისტრმა და მივიდა გამყრელიძე იქ და ესაუბრა რექტორებს. ანუ მინისტრი მიხვდა დიდი წინააღმდეგობის შემდეგ რომ არ შეიძლება როგორ შეიძლება ეხლა ჩხენკელი ჰუმანური ჩვენ ხო ჰუმანისტები ვართ და სად გამყრელიძე ეს სადამჟელო რაზმი
ჯანდაცვა მაინც გაჭირებასთან და ამ ოპერაციაზე რაღაცა უბედურებებთან და სიკვდილთან და იმასთან ასოცირდება და ჩვენი სფერო რომელიც ვარ სულ სიყვარულში მოფერებაში ბავშვებს ვეფერები და ახალგაზრდებს რაღაცა და წისვლა და სულ ცოცხალ ჯანმრთელ ბავშვებთან გვაქვს და ახალგაზრდებთან საქმე ვასწავლით და მივდივართ წინ და ჰუმანისტი ყველა პედაგოგი რაღაც საოცრად ისეთი ამ დროს ჩხენკელი საერთოდ ესეთი რბილი კაცი რაღაცა და მინისტრიც მიხვდა, თითოეული რექტორიც მიხვდა, ერთმა რექტორმა კი მითხრა კახაჟენგელიამ რომ ეგენი მკვლელები არიანო, სტუდენტებიო, ვინც არ აიცნებიანო, მაგრამ ყველა რექტორმა იცის რომ კონსტიტუცია ირღვეოდა ამით რომ განათლების მიღების უფლება. მივიდა გამყრელიძე, ანუ სამინისტრომ ამ შემთხვევაში დაიჭირა სწორი პოზიცია. მაგრამ მე არ ვიცი, აი თქვენ ძალიან კარგად გიწერიათ იქ და შედარებული გაქვთ მაღალშემოსავლიანი ქვეყნები და დაბალშემოსავლიანი ქვეყნები და თქვენ ამბობდით და მოდით ახლა მათემატიკურად დავასაბუთოთ ეს სტატისტიკით ჩვენთან დაბალ და საშუალო დაბალშემოსავლიან ქვეყნებში სკოლები დაიკეტა 62-68 დღით ჩვენთან უფრო მეტი და მაღალშემოსავლიან ქვეყნებში მხოლოდ 27 დღით ხახნო 27 დღით ანუ ერთი თვით კი არა და მე ამერიკამ წამყვანმა უნივერსიტეტებმა ჩაატარეს კვლევა გახსოვს იმავე წელს და ივნისის თვეში და თქვენს რომ 2 წლით ჩამოვჭითო და ზუსტად ჩვენ ვიყავით სტუდიაში და ვთქვით ჩვენ მაშინ 4 წლით ჩამოვჭით და ეხლა უკვე მე მგონი 40 წლით ვართ ჩამორჩენილი და 2020 წლის 2 მარტიდან დაიკეტა სკოლები პირველი კლასი 58 დღე და მეორე მე-11 კლასები 65 დღით ესე იგი ლამის 2 თვეზე მეტი და მე-12 კლასები 52 დღით 65 სამუშაო დღეზეა საუბარი სამუშაო დღეზე ანუ 3 თვე და ამაზე არც ერთზე არ არის ახსნები და მაშინ როდესაც 70% სკოლებისა შეიძლება საერთოდ არ დაკეტო დაიცვა ის დისტანცია და ყველაფერი დაიცვა აი ზუსტად აი ეს არის კრიტერიუმის არქონა. აი კრიტერიუმები რო იყოს ჩამოყალიბებული, ეს დღეში არ ვიქნება. აი მოდით ახლა ვისაუბროთ ძალიან დიდი პრობლემები იყო მოსწავლეთა დასწრებაზე. აი ამ ჩვენ პაკეტებზე ვისაუბროთ, ჩვენ ვისაუბროთ ტექნიკურად გავმართავი, მაგრამ ამაზე რატო დავიწყეთ პირველად საუბარი? ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თქვენს და მეც რომ ამაზე მიბმულია მოსწავლეთა დასწრება. ბავშვს თუ არა აქვს ინსტრუმენტები ვერ დაესწრება, ხო? აი მე ჩავატარე რამდენიმე სკოლაში კვლევა 30%-ია ნამდვილი დასწრება გაუყალბებელი ყველგან თითქმის თქვენ სკოლაში როცა იყავით დირექტორი ზუსტად ეს ციფრები თქვი მეც ესე იგი მაშინ ახალი დაწყებული იყო და გამოვიდა რომ ის იგივე ტენდენცია გრძელდება ზუსტად დასწრება იყო 30% საჯარო სკოლაში ვიძახ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ დარჩენილ 70%-ს ტექნიკა არ ქონდა. როგორ არა, ტექნიკაც ქონდა და ყველაფერი, მაგალითად 20%-ს მაინც ან 30%-ს. მაგრამ სახლში მშობელი უმრავლესობას არ უზის. თუ იმ შემთხვევაში თუ ის ბედნიერება აქვს, რომ მშობელი საქართველოშია და ქვეყანაშია და არ არის გადახვეწილი. ამიტომ მარტო დარჩენილი ბავშვები სახლში უკვე თავის ნებაზე მიშვებული, უმრავლესობა არ ესწრება გაკვეთილს. თუ ესწრება გაკვეთილს, აი რომ შეაწუხებენ უკვე მშობელს მასწავლებლები, ჩართავენ კომპიუტერს და დააყენებენ ეკრანზე სურათს. ანუ თქვენც იცით რომ სახალხო დამცველის მოთხოვნა იყო, არ შეიძლება ბავშვი აიძულო ჩართოს კამერა და მაგრამ ისე უნდა გისმის. ეს ნუ შეიძლება ერთი მხრივ სწორია, მაგრამ მეორე მხრივ უკვე მასწავლებელი ვეღარ აკონტროლებს ის ბავშვი არ ზის უსმენს, ითვლება რომ არის გაკვეთილზე, ეძახი პასუხსაც არ გცემს, ანუ აი ეს ვერ აკონტროლებ, მონიტორინგს ვერ აწარმოებ, ეს ბავშვი მართლა გისმენს თუ არ გისმენს. ხო. აი მოსწავლეთა შეფასება მიება მე ამას მიება შეფასება. ამას მიება შეფასება და პირველ სასწავლო წელს ვიცით როგორც გადაწყდა რომ შევაფასეთ პირველი ძირითადად თითქმის ყველა შეაფასა პირველი სემესტრი და ის ორი ნიშნების კი, ნიშნების საშუალო არითმეტიკული. მაგრამ ის და აი ხო ამის შემდგომ რა ხდება, შემდეგი სასწავლო წელი
უფრო მძიმე мотивация. უნდა, უფრო მძიმე შედეგები. გამოვიდნენ ბავშვები, ანუ ვერც გამოვიდნენ, როგორც გავიხსენეთ, ისევ დისტანციურით დაიწყო სწავლება, წინა სასწავლო წელს და მოსწავლეთა мотивация, რომ უკვე მეორე სემესტრი თითქმის არაფერი არ იციან, წინა წლის მეორე სემესტრი. მოდი ახლა ტექნიკურად ნახოთ. ის სახელმძღვანელოები უკვე ჩაიბარა სკოლამ, ხო მართალია? დიახ. და მისცეს ახალი სახელმძღვანელოები. მოდი ქიმია ავიღოთ თუ გინდა, მე მათემატიკას ავიღებ. მათემატიკაში ეხლა ბავშვმა მე-7 კლასში რო იყო შარშან და მე-6 კლასი გადავიდა იქეთ ჩააბარა და მე-7 კლასი აიღო. მე უნდა დავიწყო ის ხარვეზების აღმოფხვრა მე-6 კლასიდან. არის ის ამ ბავშვმა მთელი ნახევარ სემესტრი ვერა ზაფხულის განმავლობაში ისაც მოდიან ხოლმე უკვე არაფერი არ ახსოვთ და ერთი თვე გვაქვს ხოლმე გახსენების ხო წინა მასალას. ეხლა გამოდის რომ მე-7 კლასიდან რა უნდა გავაკეთო? იწყებს მე-7 კლასიდან. აქაც ერევა სიტუაცია ხო? კლასში ერევა სიტუაცია. ზოგი დისტანციურზე გადადის, ხან ყველა იკეტება, მერე გამოდის, მერე ისევ გადადის, ხან მასწავლებელი გადადის დისტანციურზე. მოკლედ აი აუწყობელი სისტემა და წარმოიდგინეთ რომ მთელი შარშანდელი წელი ჩავთვალოთ რომ შარშანდელი წელიც ვერ გაიარეს პროგრამა ბავშვებმა ისე როგორც უნდა გაევლოთ ზოგადად პირისპირ სწავლების დროსაც ადრე როცა არ იყო ეს პანდემია სასწავლო პროგრამის დაძლევა იყო ძალიან რთული ჩვენ ისეთი გადატვირთული ესეგე გვაქვს და შინაარსი აი ამ საგნების და თუ გინდა ისეთი დატვირთული პროგრამები გვაქვს შემაჯამებელი წერებით მეરે გამოსა მინისტრმა ბრძანება რომ ნიშნები დაეწერათ კომპლექსური დავალებით მაღალ კლასებში აი თუ სტატისტიკა გაიღებთ ნახავთ რომ ყველა გადაყვანილია კლასიდან კლასში თუ სტატისტიკას ავიღებთ ყველა გადაყვანილია კლასიდან კლასში იმიტომ რომ ჰუმანურად მასწავლებელი აი ამ პანდემიის პერიოდში ვერ ჩატოვებს ბავშვს კლასში. იცის თუ არა? აი მოსწავლეები შეფასდნენ, ვინც სამთვე ნახევარი არ ჩართულა საერთოდ სასწავლო პროცესში. არ ჩართულა ამ პროცესში, მაინც შეფასდნენ. 30% და ამ დროს მინისტრი და სამინისტროს ხელმძღვანელი მუშაკები პირველი მოადგილე იქნება თუ ყველა გამოდიან პარლამენტს აწვდიან ინფორმაციას, მთავრობის ხდომაზე თუ რაღაცა და 97%-იან დასწრებას იმაშებიან, რა ქვია, თითქოს 97% და 95 და 10% ესწრებოდეს. არა, ხალხო, ვი რატო ვცდილობთ? ამის შემოწმება ძალიან ნამდვილია. იცით რა უნდა გაიგოს შენკელმა და სამინისტრო? ხალხო, პანდემია თქვენი ბრალი არ არის. პანდემია თქვენ არ მოგიფიქრებიათ. პანდემია თქვენი ბრალი არ არის. ამიტომ უთხარით იმ მთავრობას სინამდვილე და კეთილი ინებოდა ფული მოაკლოს სხვას თავი დაანებონ თავიანთი კაბინეტების რემონტს ძვირადღირებული მანქანების შეძენას სხვა პროგრამები შეამცირონ სხვა სამინისტროებში და მისცენ განათლების სამინისტროს ეს თანხები რომ მოხმარდეს აი ამ რაღაცა ქაოსურ მდგომარეობას სხვა რა არის ელზა გამოსავალი მეტი არაფერი არ არის რო გამოვედით აღდგენა აი თქვენ საუბრობთ აღდგენაზე ვერ აღდგენს ამას იმიტომ რომ ინგლისმა რო გამოიძახა აღდგენები დაიწყო აღდგენების ჯერ ერთი ესეთი გეგმა ეხლა პირდაპირ გეტყვით მაგი რომ თქვა ჩვენ სამინისტრო რა სიტყვის ჩვენ ისეთი ახალი მესამე თაობის ესეგეში გათვალისწინებულია საფეხურებრივი შედეგები საფეხურებრივი ანუ მობილურები ხართო და თქვენ ყოველ წელს ხომ არა გაქვთ დასაძლევის სტანდარტი თქვენ გაქვთ საფეხური 3 წლის მანძილზე უნდა გავძლეო ესე იგი მეო და ახლა ილავირეო როგორ ლავირება როგორ უნდა გააკეთო სახელმძღვანელო არა გადაჭედილია პროგრამები ხო პროგრამები გადაჭედილია თქვა ამოაგდე რაღაცა თემა მაგრამ თუ მაგალითად ქართულში შემიძლია რაღაც ლექსია მოვაგდო ერთი და რაღაც ერთი მოთხრობა მათემატიკაში ვერ ამოაგდებ ვერაფერს ვერც ფიზიკაში ვერც ქიმიაში ვერაფერს ვერ ამოაგდებ და ვერ გაამარტივებ ხო ანუ თვითონ იმან უნდა გაგიმარტივოს ზევით შინაარსი ამიტომ მე რომ გავიდე შედეგზე მე ეს უკვე გამორჩენილი მასალა ახლიდან იმას უნდა მიუყვე სადაც ეს ბავშვი დგას მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის რომ ეს ბავშვები ყველა სხვადასხვა დონეზე დგას სოციალურად დაუცველები ოჯახები ახლა ყველაზე ცუდ მდგომარეობაში იმიტომ რომ ვისაც ცოტა რაღაც შესაძლებლობა ჰქონდა ვიცით ჩვენ და გვესმის მასწავლებლები დადის ყველა სახლში ახლა მასწავლებლები რო დადიან სახლში ის ბავშვები უკვე ამ ეტაპზე სკოლაშიც აღარ დადიან და უკვით დირექტორებს რომ აქო დისტანციურზე გვირეგისტრირდები ანუ ეს ბავშვები სკოლაშიო ბავშვების უმრავლესობა მინდა გითხრათ მაგრამ ცეკვაზეო მუსიკაზე ხატვაზე ვხედავთ რომ დადიანო სხვადასხვა აქტივობაშიო იმიტომ მეუბნებო რომ ის ბავშვი თუ სოციალურად არ არის გაჭირვებული მშობელი ამზადებს იმ საგნებში
ის ბავშვი უკვე მომზადებულია და შენთან კლასში რომ მოდის ამ მომზადებელ ბავშვებთან რა უნდა გააკეთოს იმ ბავშვს? ანუ სრული არეულობა არის უკვე კლასში. და კლასიდან კლასში გადაყვანა არის პირობითი, ესე იგი ეს ბავშვები გადადიან ყველა გადადიან დავჭა რომ ვინაიდან ჩვენ ვერ ვაფასებთ, შედეგებს ვერ ვაფასებთ, ანუ პირდაპირ მაინც ვაწერიებთ. 4 წუთი დავჭა და რომ მოვასწროთ ყველა საკითხი. აი გახსოვთ ჩვენ რომ ჩვენ ვიხილავთ ხოლმე მე და თქვენ ამ ტელევიზიის მიღმაც გვაკავშირებს მრავალწლიანი ახლობლობა და მეგობრობა და თანამოაზრეები ვართ და ნუ ვიხილავთ სხვადასხვა საკითხებს. ზოგჯერ შეიძლება ვიკამათოთ ან ასდა სხვადასხვაობა რაღაცა. გახსოვთ ამ პანდემია რო დაიწყო, ყველაფერი უკან მიდემელებული ლაპარებით იყო მინისტრის ბრძანებები. ესე იგი ჩვენ უკვე შეფასებები დაწერილი მქონდა, გახსოვთ ის მაისში რო გამოცა ბრძანება და ივნისის დასაწყისში. ივნისში გამოსცა ბრძანება 7 ივნისია თუ რაღაც შეფასებაზე მე-12 კლასელების შეფასებაზე რომელსაც მაშინ როდესაც 19 მაისს ითხოვენ მე-12 კლასელებს და ნიშნები უკვე დაწერილი იყო. ნუ არ ვიცი ამაზე ვისაუბრებთ რომ ცოტა მობილურები და სწრაფობები ჩვენ და აი კარგით და ტელესკოლაზე ერთი სიტყვით 3 წუთი დავრჩა ჩვენ უნდა მოვასწროთ თქვენი რეკომენდაციები. ტელესკოლას ხალხო უნდა შეფასების ისა და ეს არის რაღაცა ყოველგვარი ყველაფრის გარეშე მართლა ქაოსის კუბში. ესე იგი სამინისტრო ამბობს რომ აი ვისაც მობილურები არ აქვს ტელესკოლას უყურებენ, მშობელი ამბობს ტელესკოლას როგორ უნდა აღრიცხო? აი ზუსტად ეხლა მიდის კვლევა, სამინისტრომ გამოაგზავნა ზუსტად ეხლა კვლევა, კითხვა რამდენი ბავშვი თქვენი რეკომენდაციები თქვენი რეკომენდაციები აი ეს რომ არ აღნიშნო არაფრით არ შეიძლება აი ამ პანდემიის პერიოდში მეგობრებო როდესაც აი ესეთი გაჭირვებული მდგომარეობა რო იტყვიან სამინისტრო მაინც არ ჩერდება თქვენ ძალიან კარგად თქვით რომ პანდემია მისი ბრალი არ არის და შეიძლება თავისი გეგმები გადახედონ მაგრამ ამ მესამე თაობის ესეგეს დანერგვას არ ეშვება და ამ კომპლექსურ დავალებებს და მატრიცებს არ ეშვება მიუხედავად იმისა უკვე 3 წელია ნერგავენ ამ პროგრამას ეს არეული მასწავლებლები ესეთ სიტუაციაში კიდევ უფრო ძაბავენ მასწავლებსაც და მოსწავლეებს და ყოველ შემთხვევაში ჩემი რეკომენდაცია იქნება რომ შეეშვან აი ამ ზედმეტ დავალებებს ამ მასწავლებლების მიმართ და კონცენტრაცია გააკეთონ იმაზე როგორღაც მოსწავლეებს შევთავაზოთ აი ეს რაღაც განათლება ისეთ და წამოვქაჯოთ ცოტა მაინც ხარისხზე აღარ ვსაუბრობთ უკვე რა ჩვენ უკვე ვსაუბრობთ გაკვეთილის ჩატარებაზე და მოსწავლეების დასწრებაზე გაკვეთილზე 2021 სასწავლო წელზე რო ვთქვით 82 დღე დაკეტეს სკოლები 82 დღე და სულ ვიცით რამდენია 180 დღე ხო და პირველი კლასები 59 დღე და მოდით რეკომენდაციებზე ვისაუბროთ სახელმწიფომ განაცდური არ აღადგინა და ეს არის ძალიან დიდი აწი უნდა ნუ არ ვიცი მე აი უნდა იფიქრონ ამ მექანიზმზე როგორ მოხდეს აი ამ თაობის კოვიდის თაობის აი ამ დაკარგული თაობის რო იწვიან აღდგენა იმიტომ ზიან ჟურნალები კიდე რაღა ეხლა შემოიღეთ ჩვენი დრო იწოდება მოდით ელზე რეკომენდაციებზე რა აი ჩემი ერთი პირველი რეკომენდაცია არის აუცილებლად კრიტერიუმების შემუშავება და სკოლების დახურვა გახსნის შესახებ პირველი რეკომენდაცია მეორე რეკომენდაციაა რომ სამინისტრო ცოტა მობილური იყოს და სწრაფად იღებდეს გადაწყვეტილებებს და იყოს ღია მასწავლებლებისთვისაც და ჩვენთვისაც. მესამე რეკომენდაცია რომ სამინისტრომ შეაჩეროს ეს თავისი რეფორმები, მესამე თაობის გეგმა, ეს დავალებები, კომპლექსურები, მატრიცები ასე შემდეგ დაგეგმა შეაჩეროს სანამ ნორმალურ ცხოვრებას არ დაუბრუნდებით. და კიდევ რაღაც აღარ მახსოვს სოციალური პროგრამები განსახორციელებელი აუცილებლად ჩემი რეკომენდაციებია რა თქმა უნდა მე თქვენ გეთანხმებით და ვუმატებ კიდევ რას ქვეყნის გამოსვლა კოვიდ მაფიიდან ჯანმოს რეკომენდაციები არ უნდა შესრულდეს სკოლების ინფრასტრუქტურა უნდა მოწესრიგდეს გადიდდეს სკოლების ფართები იქ სადაც საჭიროა შემცირდეს კლასებში მოსწავლეთა რიცხვი ანუ ფინანსური კლასების რიცხვმა მოიმატოს და აღარ დაგჭირდება ეს ჰიბრიდული მოდელები. გადაეცეს სკოლებს დამატებითი ფართები და აიკრძალოს ჰიბრიდული სწავლება. არც ერთი დღით აღარ დაიკეტოს სკოლები და უნივერსიტეტები. მივყვეთ ბელორუსიის მაგალითს. შემოვიღოთ შეზღუდვები დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით, გახანგრძლივებულ კოვიდთან დაკავშირებით მხოლოდ. ანუ მშობელს და ბავშვს არ უნდა კონდეს არჩევანის უფლება. ცნობის საფუძველზე თუ აქ აი რაღაცა საშინელი
გამართლებელი ფორმა და რაღაცა იმ კოვიდის მხოლოდ ის დარჩეს დისტანციურზე. დანარჩენები გამოცხადდნენ სავალდებულო იყოს სკოლებში გამოცხადება. გამოიყოს თანხები განაცდური ანაზღაურებასთან დაკავშირებით და სკოლებში და უნივერსიტეტებში არც საკმარისი კომპიუტერებია, არც ინტერნეტი და დისტანციური სწავლება რატომ არ ვეშვებით და შეიძინონ ეს და უნდა შევუძინოთ სკოლებს და უნივერსიტეტებს ტექნიკა, ინტერნეტ პაკეტები, სოციალური პროგრამები. აი, ბევრ რამეში ვემთხოვით ერთმანეთს, მე დავამატე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო COVID-19-ით გამოწვეული პანდემიის გავლენა ზოგადი განათლების სისტემაზე საქართველოში. გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ქალბატონი ელზა ბადაშვილი, სკოლის ლიდერთა ასოციაციის ზოგადი განათლების კუთხით აღმასრულებელი დირექტორი განათლების ექსპერტი, ხოლო მედია კავშირი ობიექტივის სტუდიაში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკო, ხოლო მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვიყავით თქვენთან ერთად ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.